დედოფალმა მაცოლ ქმართა თვითო ხელი დაუდირა, ზედა ტახტსა მეფისასა ერთგან დასხმა გაუპირა. მოიშორვა გაეშანი გული მდედრი აკვიტკირა, დაგლოვა ცვალა სიხარულა და ღარავინ აათირა. დედოფალმა შეიმოსა შავი ძაძა აიხადა, დიდებულთა შესამოსი მხიარული დაუმზადა. ყველა გაიდამოსა და საბოძვარი უდიადა, დაბრძანა ჰქირი და ვივიწყოთ რად გალხინი დაგვებადადა. აქცა ზედა ელთა მშტომნი ტარიელ და ცოლი მისი, ერთმანერთსა შეფერობდეს ქალი ქმისა შესათქვისი. გონება და ანუ ენა გამოთქმიდა ვითავისი, და ვინც ავქვანდა ხორციელი სოფელ შვილი ადამისი. ტარიელს და ცოლსა მისა მიხვდა მათი საცადელი, შვიდი ტახტის სახელმწიფო საშვებელი გაუცდელი. მათ ფათიშთა დაავიწყებს ხინი ესე აცინდელი, და ყოლა ხინთა ვერიამებს კაცი გირთა გარდუხდელი. თვითორნივე ედგა მშტომნი ნახნეთ მზეცა ვერა სჯობდეს, ბუქსა ქრეს და მეფე დასვეს ქოსნი ხმათა დაათქობდეს. მის საკლით ეს ადურჯლეთა თავთა მათა მიანდობდეს, და ესეაო მეფე ჩვენი ზახდიან ამას ხმობდეს. ავთანდილ და ფრიდონისთვის ორნი ტახტნი დაამზადნეს, ზედა დასხდეს ხელმწიფურად დიდებანი უდიადნეს. ღმერთნა სხვანი ხორციელნი მათებნი ღარა დაბაგდეს, დამბობდიან გირთა მათა ყველა კასა გაუცხადნეს. სმაპურობა გახარება ქმნეს ჩალაბი გაადიდეს, ვითარიცა ქორწილობა ხამს ეგეცა გარდიხდიდეს. მათ ოთხდავე თავის ჩვენსა სწორად მიარტყიდეს, და გლახათა ქვისა ბოძვარსა სადურდლესა ერთგან ხრიდეს. დედოფალმა მათ რივრძანა ობლო ქრივნი მოასხენით, ყველა გაიდა მდიდრეთ საბოძვრითა ავსენით. თვით უბოძაო საზომო რომ არ ითქმის კაცთა ენით, და ულოცეთო დღე გრძელობა ესე ღმერთსა შეხვედრენით.